დროს დავიტანე. კაი, ეხლა ამას მოაქვს, წაფლით მოაქვს. გვერდ. ხო, არავის არ მოაქვს. რა? ეხლა არავის არ აქვს. ეხლა აქ არა მაქვს, მაგრამ ტაფტის აი ეს ლაკი მაქვს. ანუ გვეცოდინება რომ უნდა იყოს ისეთი. ძალიან ისეთი, ძალიან მაგრად ახმობს. ხო გამყავი ეს სწორად უნდა იყოს გაყოფილი. ისა რაც მოატვანე კარგი. არა, შემთხვევით მოგვივიდა. ეს ხო შენია? მაჩვენე? ხო. ეს არ არის შენი. აი ეს გავყოფ შუაზე. ამასაც ეხლა ნახეთ გვერდულად ყურის აკეთ, ანუ ყურის უნდა გაცდეს ასე, ნახეთ. აი ეს. კარგებია ირაკლი. სულ არ არის, დაგვიხუსიკრილია. აი ესე ყურის აქეთ, შეინახე ეს ხელი? ნიჭიერი მოსწავლეები არიან ამ ძალიან. მოსწავლეები. ჯერჯერობით უჯერებენ. ჯერჯერობით კი. აქეთაც ასე ბატები ხო არ არიან? არა. ანი, ეს რო აქაც ნახე, ეს რო ასე არ გავკეთებ და ეს აქაც ხო, მე გამოვაჯერებ. აქ რო ეს მაგას ვამბობ, რომ აქ რო ეს გავაკეთებ, ძალიან იხსნება ეს ფერი და ეს მე ვერ ვიყიდებ. არა, ამ ფერიც ხო არის, მაგრამ თეთრებიც ხო არის. თეთრებზე ხო, თეთრებზე უცხარება შეიძლება, რომ მე ხო, შეუძლია. ნახე, იმიტომ რომ ეს ანუ ბოლოს თვაზე ვარ მაგრა ფერები იყო ან რა? მეგონი რომ ბოსტანიდან არის გამოსული. ესე უკვე დედოფალია. დედოფალი თუ არა მეჯალია დედოფალი. კაი, ეს ასე რომ შეგეჭრება თავში და უარესი იქნება. მიმი, სად არის? აბა ვის ყავს? ეს მაინც წამოვა. არა, აქ უნდა. აი, მაშინ თეთრი გაუკეთებ. თეთრი ნივთიკები უნდა, კი. ხო, ხო იკიდება ეგ. კი. არა, მანიკურით უნდა შეიღებოს, თეთრი ფერის ნელეზინკები იყიდება? ძალიან იშვიათად უნდა გადააწყდე ნიკელის ფერი ის არის. ამის ფერები კი არა, ოქროს ფერებიც არის. ეგეთი სტილი. არა, ხო ხო, არის ესენი თეთრები არის თან მკვრივი არის, კარგად იჭერს. მე არ მინდა ხარ შედიხარ, ხარ, ხარ, გაიაგე, ხარ, მაცადე ერთმანეთთან გარეთ. და მთლად იყავით ამასთან, რომ არ შეერწყეს. ქრისტი, არ წახვიდე გარეთ იყავი ცოტა ხანი. კაი, ეხლა ეს ნელეზინკები. აი, თეთრად რო შეიღებება, ეგრე დავამაგრო? ცოტა უშნოდ. აბა შემომხედე. ესე უნდა, კი. ხო, მერე აღარ გამოჩნდება წესი. მე არა, გამოჩნდება, ნუ მაშინ ისის. ცოტა საწევა უნდა, ხო? ხო, აი თეთრი მანიკურით, კრასკა მანიკურით, ხო? აი ესე საგებია, იმ მანიკურის რა თეთრი რა. კრასკა. ხო, ეგ არის რა. ესე ცუდად მოხედე? გაძლევენ. ეგ არის. მოდი ეხლა ჩვენ. დავიწყეთ, ვიდეო. შენ რა? მე შენი ტელეფონი. ეს ხო არ არის? მაკიაჟზე დაგიბარებთ და ეგ არის. ეხლა ყურის აქეთ. ხო, ყურის ანუ ყურს უნდა გადმოცდეს თმა ცოტა. გარედან უნდა იყოს. რომ მერე კარგად დავიჭიროთ თმები. გულები წამიგეთ ხო? არა, შედი თქვენ, მოდი რა. ახლა ამას არც ზემოთ ძალიან, არც ძალიან ქვემოთ, სადღაც თავის შუაში. აი აქ სადღაც. თმის ამაგრე მომიცით? დავჭერე? ხო, ეს შენ ის თეთრი უნდა იყოს? არა, ეს შავი, ეს შავია. ხო. არა, უბრალოდ ის ნევეძინკა ჩანს. ნევეძინკაზე ვთქვი მხოლოდ, რომ იყოს თეთრი. და გულაპკები აუცილებლად თუ ქინძის თავები.. ამას მოვუჭერ კარგად. ანუ სად მე კონკურსზე რო იყოს გასვლა, მაგ ყოველთვის ძალიან დიდ ყურადღებას აქცევენ, ესეთ ნიუანსებს, აი ძალიან ყურადღებას აქცევენ. ხო, რა თქმა უნდა, ანუ ყველანაირად უნდა იყოს. ხო, აი სიტყვაზე ფორმაც, აი მომდავში რომელმესაც ისეთ მნიშვნელობას ანიჭებენ. აი ესე. ახლა კოსას იმას შვებთ, ხო? ხო, აი ახლა მაგას ნეწნავებენ. ხო? ეს ესე ჩემი ხმოვანი იქნება, რომ ეს ესე აღარ იყოს. ანუ ცალ-ცალკე როგორც არის, ცალ-ცალკე როგორც არის, დავშალოთ ბარი და გავჩვენებ. ანუ თვითონ ხო, თითო-თითოდ ჯობია, ნახეთ. არ არის, აქ ყველას ვერ გავუკეთებთ, უბრალოდ რომ ნახოთ ეხლა. აი ნახეთ, რიგ იმიტომ რომ ეხლა ქალბატონი იანიც ხან კონცერტზეა, ხან ესპანეთშია, ხან საფრანგეთშია და არ ცალია უკვე ჩვენთვის, ძლივს მოიცალა ეხლა და ვისწავლოთ. ანუ რო იყოს ერთ ზომაზე, მაგიტო ჯობია რომ რიგ-რიგობით გაუკეთოთ, იმიტომ რომ იმას რო გააკეთებ აიწევს, მე აიწია. ესენი ჯერ გქონდეთ და მერე ვეტყვი მე ბავშვებს. ამას მოკლედ შენ გააკეთებ. არა, არა, არა. ხო მე კი იმედია ეს ჩამეწვია, მაგრამ იმაში არა, მაგრამ ყველა ცეკვაზე ყველა მომიტან მერე ვეტყვი. მაგით მაინც ვარ ბედნიერი. კარგი. არ არის აუცილებელი ამას გზა რომ მოვჭრით, მთლად მოჭრილი აქვს მე. მაგრამ არ უნდა მოძვრეს. ისეთ ნაწნავი არ არის, ცალ-ცალკე უნდა გააცალკევ. ოთაყვე იფერდი როგორც წუწუნებს ხოლმე მით ეხლა სურს აკეთებ ამით თუ იმას დალურს? ისევ დალურს ვაკეთებ, ჯობია რომ ეხლა ეს მოვისტომრო ჯერ. კარგი და მაგაზე გააკეთე ოსურიც, ხო? ხო. ხო. მე რო არ მოვწდე და ესენი რო შევრეკო. ერთი ორი ბავშვი, ისევ ამ ორ ბავშვზე გავაკეთო? ხო, რა მნიშვნელობა აქვს, მაგას ხო მაინც სწავლობთ ეხლა და ჩემთვის სულ ერთი. ხო, კიდევ ნახეთ ეს ქვისამაგრე ისე უნდა დაამაგროთ, რომ ზემოთ არა მოიწიოს. ხო. რეზინი. ხო? ანუ ანუ მასწავლებელო წამოვაწყვეთ ეს რამენაირი მოგვიყვება. ეხლა, მთავარი. ანუ ამ ქვებს მოვაქცევთ აი ამ ნაწნავების ქვემოდან, ანუ ეს ქვემოდან ბრტყლად, არ უნდა იყოს აწეული. ამას მოკიდე შენ ხელი. აი ესე ბრტყლად უნდა. თმა უნდა შემოვახვილოთ. ხო, ქვემოდან ესე, აი ესე. და ეხლა უნდა ბევრი ნევეძინკა. ანუ ესენი. შპილკები. შპილკები. ხო. აი ეს, ოღონდ ბრტყელი უნდა იყოს, არ უნდა იყოს აწეული, რომ არ უნდა იყოს. ეხლა ხო აჭარულსაც ცეკვავენ ისევ. და აჭარულის ქუდი ამ კოსას არ დაეფარება. როგორ არა? დაეფარება. ზემოდან მოაცვე. მთელი თმა აქვს და. აი, ზედა, ანუ ნახეთ, ხო არის ეგ ქუდი და შეგიძლიათ რომ ზემოდან ჩამოაცვათ, ან მთლიანად დაფარული იყოს ეგ კოსა. ესე რომ მოგეტანათ, კაი იქნებოდა იხე. ნუ გომგენიო? ეს ეხლა არ არის პრობლემა, ეს ანუ ისია ეხლა ეს რომ შეიძლება უცებ იმის. შემდეგი კვირა რა რიცხვია? 8. 7, 8, 8, 8. შენ შვიდში ხო კონცერტია? ესე იგი რვაშიც გცალია. რვაში რა დღეა რვა? კვირა? კვირა. კი. დილის პერიოდში არა. დილით არა, ესე ამ დროს. კი. ამ დროს რო ისიც მოვიტანო და ბარემ პროფესიონალები გავხადოთ. ქალბატონი. მოიტანენ აჭარულის ქუდსაც. ეს გამომართვები ეწოდე ერთი ლამაზ 14 მოიცის. აი, აღარ უნდა იყოს. აი იმის დასახვევად ეყოფა ეხლა მგონი, ხო რო აჩვენე მე ეს. თუ გამოვართმევ ერთ-ერთ თვალს ეყოფა მამას თქვენი. ხო, კარგი, ჯერ არ რა გინდა, მოდი იქნება მე მაქვს. რა გინდა, მოდი აგერ მაქვს. ეს გამოდადგება? ზეინაბ, რა გინდოდა? არა, რა ფაზები მაქვს მეც. აი ეხლა აქ უნდა დავფაროთ ყური. აი ესე. აი ესე არ უნდა იყოს, ნახეთ? აი ესე არ უნდა იყოს, უნდა იყოს დაფარული ყური, აი ესე. ამას კარგად გადავვარცხნი და რაც შეიძლება ბევრი უნდა დავალოთ ეს, რომ მყარი იყოს, ანუ ოღონდ ჟელე კი უკეთესია. ხო. ჟელე არა, ესეთი სპრეი მაქვს, ოღონდ ძალიან ისე ახმობს თმას, რომ რამოდენიმე დაბანა უნდა. კარგად დააკვირდით რამე თემაზე თქვენ უნდა მოგიწიოთ ამის თუ არ იცი. ესე ესეც კარგია. ეს კაი არის, ხო? არ ტოვებს ისე. ხო, ტაფტია ესე. აი უნდა დაგემორჩილოს ერთი სიტყვით რა და დაიტკიცოს, ხო? აღერში გამოვართვი და არ ტოვებს ისეთი თეთრი მაქვს. ხო, ზოგი თეთრი პუდრასავით კი პუდრა ეს არ ტოვებს. და წვრილი სამერცხელია აუცილებელი. აი ესეთ სველი ეფექტი უნდა ქონდეს. და ძალიან მაგრა უნდა იყოს ქვევით, ანუ მსუბუქად ესე არ უნდა იყოს, თორემ მერე აღარ დაამაგრებს ჩიხს. ხო, კარგად დაჭიმული. ხო, კარგად უნდა იყოს დაჭიმული. მოვიცით თმის სამაგრე? ამას ესე მოვუჭერ. და თანდათანობით გადავვარცხნოთ, რომ ეს არ იყოს აი ეს. აა და რეზინით უმაგრებთ ქვემოთ. აა ვაიმე შეხო შემოჩნი. შენ შემოხვიდეთ ცეკვაზე? ვართ აბა. ირაკლის ხო უნდა გავუხადო მთლიანი ჯგუფი. აი უფრო პატარებიც არის, ესეც უფრო არ გამოდგება ან იმას სწავლება. არა, იყოს ეს. ჯობია. ან ვერ იცანი ეს? როგორ არა, ვიცანი ვიცანი. როგორ ვიყავი? შენც უნდა ისწავლო. კარგად მოვუჭერთ. მართალია ტკივა, მაგრამ მაინც უნდა მოვუჭიროთ. ტკივა ვენჯ? არა. ისეც რა გითხარი? ისე გადავვარცხნით. აქეთ. ბაბი კიდე. ბაბი თვალს თვალებით. გაიმორჩა ესე. ეს უფრო მაგარი გოგო, არა? ეს სახლში წივის თორე, გარეთ იქნეს. So, ეხლა, ნუ, ამასაც ანალოგიურად. ასე, ესე ვისაც გზე ითქვა რა. რა, იმას არ ო, აი მაგ გვინდა. არა უშავს, იქვე ჩავამაგრებთ ვინმე მოყრეთნიერი ძირში. მოვიდეს ეხლა რომ გავუკეთო. ვინ თუ არა, არავინ არ არა, მგონი რომ არავინ არ არის, ყველას გრძელით მაქვს. ყველას გრძელით მაქვს. ზოგს ზედმეტად გრძელიც კი. ლალი მოკრეთნა გაქვს არ კიდე. ანა იმ ზიკო შენც მოკრეთნა გაქვს, ოღონდ ნაწლავია როგორ. არა, მე ცეკვა ვერ მინდა ნამდვილად. მადლობა. რანაირად მიყოლი. ეს ხო არ დავსვათ მოკლედ. ეხლა მეგონი სექტემბრამდე გაეზდებათ ქეთის უნდა თმის შეჭრა, იმიტომ რომ ძალიან ცხელაო და. ე, უნდა შევჭერეთ. ისე რომ შეეკვრებოდეს. არ მინდაო. უიმე. არა, ოღონდ ეს ყველაფერი რო ჩაივლის მერე. აა. საზაფხულოდ. მე მტკივა რომ ვუკეთებ ეხლა. შენ არ ხო არა, საყარებ ამიტომ. ცოტა. მეუბნები ესა სახლში წივის თორე გარეთ კი არა. მე რომ ვაკეთებდი ახლა ცუდ შემჭერდა, რაც მისვები თავი ამხატე ეს აი ზუსტად ქეთია კიდე აუტანებია საშინლად. ქეთის რა მეშველება მე არ ვიცი. ვიმედოვნებ რომ დამემორჩილება. ქეთიზე ჯერ გაკეთებული არა გაქვს და ეგ აუ. ხო და აი სახლშივე რო გავუკეთო მირჩევნია იქ სახალხოთ მერე ღია. ხო, ეს როცა არა, ჯობია სახლში მომზადებული. ხო, სახლში ჯობია. თქვენ როგორც მოგიხედვით. როგორც გოგო და ანუ უფრო კომფორტულია რა სახლში. ნუ მოკლედ ახლა იმ რაოდენობით რო შპილკები გვჭირდება, ვიცით, ნახეთ, ძალიან ბევრი გვჭირდება. ხელთმაზე რომ ესე იგი ბევრი მიდის, ხელთმაზე რა იქნება? ზედმეტი კი წამოიგეთ. კაი, ნუ ქუდზე ესენი რო გავუკეთოთ აი კი, როგორც გინდათ, შეგიძლიათ. კი, ეს გაუთოვდება ალბათ, ხო? დაჟე ეგ უფრო არ გამოჩნდება ეს შავი ყვირის ნაჭრით. ეგ მე მგონი მიადგება. ანუ, არა, ნაჭრით. ნაჭრით შეგიძლიათ და შეგიძლიათ ხვრელები ეყრება. ორ ფხლის ვიკეთე ხო? მოკლედ ხვრელები ეყრება. არ ჭირდება ეხლა ხო თუ ჭირდება? ეს ეხლა აქ უნდა ჩაკეტილი. ეს ახლა ლამაზად ხო ამას ჭირდება, დაიჭირდა. დაკუჭული, ხო, დაკუჭული ცოტა ისეთია. აი ეს ლამაზი. ანუ ორ თხრი არაფერს არ უძავს, ორ თვლის უთოთი. არა, ორ თვლის თუთო არ დაწვავთ არაფრის დიდებით. ხო და არ არის პრობლემა. ხო, იმათ არ არის აუცილებელი უთოთი, იმიტომ რომ ზოგი ისეთი ნაჭერია, რომ მით უმეტეს. ხო. ჯობია რომ ორ თვლის უთოთი გააკეთო. მოდი აქედან. გადაიგე. არტო პრიჩოსკას გაუკეთებთ და ეს ჩიხტები უნდა დავამაგროთ ყველა ვარიანტში იქ. ხო ესეა? ჩიხტით ვერ ვატარებთ იქ ფიზიკურად გზაში და. ანუ ეხლა როგორ გაგება ეს ზემოდან დაადო თუ ჩამოეცვა? არა, არა, ჩამოეცვა, ზემოდან დაიგება. აი ეს, აი ეს ნაწილი წავა. უბრალოდ ეს მთავარი ეს ქონდეს იყარეს და ეს დაიჭერს. ეს უბრალოდ ამაზე იდვება ესე თავისუფლად. მე მგონი ეს. კი. ერთიც. სატო არ მოშვა? აქ მგონი ქვემოდან ჭირდება. აი ვის დააფარე ეგ გაუკეთე. ასე. აი ეს უნდა. ნახეთ ხო კიდე რა უნდა გითხრათ. შუბლი არ დავუფაროთ, რაც უფრო გრძელი შუბლი გამოჩნდება ბოლოს, უფრო ლამაზია, სახე უფრო გამოჩნდება. ხო, მართალი ხარ, ხო. აი ესე. ამას ესე დავადებთ. შენც უნდა დამეხმარო ქალბატონო, მოკიდე ხელი? აი ესე, ისე რომ მე არ შემიშალო, ოდნავ უკნიდან მოკიდე ხელი. აი ეგრე. აი ესე რომ მოკიდებთ. ამას ესე ეზინკა. აი ესე. აჰა. აი ესე თმას ავურღებთ, ესე თმიდან ავიღებ ამ თმას. აი ესე და კარგად აი შევაცურებ ესე. მეორეც მოვეცით. თუ ცრემლი გადმოაგდო არა უშავს. კიდევ ერთიც. აი ეს უნდა იყოს თეთრი. ესე. სწრაფად რო იცვლება კანში იმაგრება ხო თუ ზოგჯერ. ანუ მე იცი რას თავისუფლად. თავისუფლად ჩიხტი გინდა და არც ის გინდა და. მე გითხრა რას ვიკეთებდი, აი აქ რო ვიკეთებთ ქინძის თავს, იმას ვიკეთებთ აქ ჩვენ. სად კანში მართლა კაცო? ანუ ჩვენ პარიკი ვიკეთებთ აქ. გაუშვა და ვერ რამდენ ანუ ესე მქონდა დაკაწრული, აი ეს ნაწილი მქონდა დასისხლიანებული. ეს მართლია რაღაც. აი ნუ ეს თეთრი რო იქნება, არ აქვს მნიშვნელობა რამდენს გაუკეთებთ. ხო, რაც მეტი მით უკეთესი. ხო, მთავარია ძალიან შორიდანაც არ მოგივიდეს, თორე შეიძლება არ დაიჭიროს. აი ახლოს, აი ეს. ამასაც უნდა და რა ქნას? ეხლა მყარად ხო გაქვს, აბა გამოძრავე თავი. ხო არ გძვრება, არ გაქვს ხო შეგრძნება? ხო არ მტერი ხარ? კარგი. ეხლა მე არ მithქვია რა. ამას ისე ანალოგიურად, ესე გვერდულად. უმჯობესია რომ აი ამ ისინი არ გამოჩნდეს და გვჭირდება თეთრი. და სხვათა შორის ჩვენ აჭარულშიც გვჭირდება ეს კულამკები. ეს ქინძის თავი. ხო, უიმე. აჭარულში რაზე გვჭირდება? ვისტარებდი და გამომაქციე. ხო. თავი ხუდზე ძლევდო აჭარულში? ისე უნდა დაამაგროთ, რომ დაგვჭირდეს. გაჩვენებთ მერე ისე მოიტანთ. და ის რო უკეთებ რეზინები რო გვაქვს გაკეთებული. რეზინების დრო წავიდა უკვე. მორჩა. აა, ესე იგი დამოვლოთ. განვითარება. ეს ყურები ეცადეთ რომ არ გამოუჩნდეთ. აი ეს მაიმუნები თუ არ გამოჩნდეთ. ეს ნევიძინგები. ქეთი, ეხა დააჭირე და თავიდან დაიწყო, იმიტომ რომ რო გაითიშეს ტელეფონი საერთოდ დაიკარგა.